საღამში დობისა თან ახევალი რჩევა არჩევდებამდე რომელიც ხელისუფლება დიდგორს შეადარა და სამკვდრო საცოცხლოობად გამოაცხადა მას შემდეგ უსმენდა უზერთესებთ ყველაფერს ურთიერთბრალდებას შავპიარს ქვების სროლას ცემატყეპას დაყადაღებებს ჟურნალისტების დევნას და ასე შემდეგ ზონდერების მომზადებას მაგრამ ვერ ხედავ დასალური კულტურის პოლიტიკური კულტურის საოცრებელ ატრიბუტს ტელედებატებს ტელედებატების გარეშე დასავლეთში კარგახანი არჩევნები აღარ ტარდება და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ქალბატონ შორიდან შავერდაშვილთან და ბატონ ალიკო ელისაშვილთან ერთად და პირველი შეკითხვა ორივეს გეხებათ მაგრამ ან შორიდანაც გადავიწყოთ მიხეილ შააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი ერთმანეთს განიხილავენ თავი მოწინააღმდეგეთ ეს სრულად ცხადად ჩანს პრომეთის ააკაშვილი მათ თვითონ თქვა რომ ივანიშვილთან დაპირისპირებას განიხილავს ესე იგი დიდგორად და განიხილავს საბჭოს საცხოვრებელ ბრძოლას ანუ ამ რეგისტრში აიყვანა მან და მიანიჭა ასე ვთქვათ ეს მნიშვნელობა ამასთანავე ორივე ლიდერი ამბობს რომ პროდასავლური კულტურის დამკვიდრებას ისახავს ბიზნად პოლიტიკურ კულტურას ამასაც ღიად აცხადებს ესე ვთქვათ ორივე და ხომ არ იქნება ლოგიკური რომ საზოგადოება მათგან მოითხოვოს ისე როგორც ეს არის მიღებული დასავლეთში რომ ესენი დასხდნენ ტელედებატებში და საზოგადოებას მიეცეს საშუალება მათი შედარებისაც და მათ შორის არჩევისაც ისევე როგორც ხდება ეს დასავლეთში ჩვენი წინასაარჩევნო პერიოდი სამწუხაროდ აბსოლუტურად არ გავს ნებისმიერ არ მიყვარს ხოლმე ამ წეხმარება მაგრამ ცივილურ ქვეყანაში მიმდინარე წინასაარჩევნო პროცესს ხო ძალიან შორს ვართ ცივილური წინასაარჩევნო პერიოდისგან თავისი ალისტრახოებით და მართლა ფინანსური ტერორით და ასე ვთქვათ სრულიად უკვე ფიზიკური დაპირისპირებით და მოწინააღმდეგის აბსოლუტური მიუღებლობით ხო როდესაც თითქმის დაცლილია კონკრეტული მსჯელობისგან ჩვენი პოლიტიკური პროცესი ხო აქ საკითხებით შეჯიბრება კი არ მიდის ან ვინ უფრო საინტერესოდან ვინ უფრო ასე ვთქვათ აქტუალურად უპასუხებს ვთქვათ იგივე მოქალაქეების წუხილებზე თუ პრობლემებზე თუ რაღაც დასახავს კონკრეტულად იგივე საგარეო ვექტორს თუ ტერიტორიებთან მიმართებაში რაღაცა კონკრეტულ პოლიტიკას არამედ ეს მიდის მართლა სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა ამიტომ ამ შეფასებაში აბსოლუტურად ბეთანხმები პრეზიდენტს ოღონდ ეს ბეთანხმები როგორც ამომრჩეველი ხო ეს იკითხება ძალიან ცალსახადრო ჩვენი ხელისუფლება სწორედ ასე უყურებს ამ წინასაარჩევნო პერიოდს არა როგორც წინასაარჩევნო პროცესს როდესაც შესაძლოა მოხდეს არჩევნების გზით შეშვება ასე ვთქვათ უფრო წარმომადგენლობითი ოპოზიციური კოალიციის ვთქვათ იგივე პოლიტიკურ სისტემაში არამედ როგორც სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლას და ძალიან სამწუხაროა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა უკაცრავად ცოტა შორიდან გამომივიდა პასუხი თქვენს კითხვაზე რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნებოდა ტელედებატების ხილვა და რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნებოდა თუ არ ვიცი ერთი თუ რამდენიმე ჟურნალისტი რა თქმა უნდა ფორმაზე შეიძლება იყოს საუბარი, მაგრამ მნიშვნელოვანი იქნებოდა ძალიან კონკრეტული კითხვების დასმა. არა, სადაც კანდიდატები ვერ მოახერხებდნენ რიტორიკის ხარჯზე თავის დაღწევას, ხო? როგორც Facebook-ზე დავსვი ზუსტად თქვენი გადაცემის კითხვა და როგორც ჟურნალისტმა ნინო ზურიაშვილმა თქვა, სააკაშვილს ვკითხავდიო რატომ და დაახლოებით აი ამ პათოსის კითხვები იქნებოდა და ბიზნეს ივანიშვილს ვკითხავდი როგორ. სააკაშვილთან ჩვენაზე ვისაუბრებთ კიდევ. ხო, რა თქმა უნდა ჩვენ იმედია რომ ამას ვთქვათ ესე იგი ჩვენ დებატების ბიზნესშეწონილობასთან დაკავშირებით კითხვა არ და მე არა რა თქმა უნდა ცალსახად მგონია რომ დებატები ძალიან კარგი იქნებოდა ძალიან კონკრეტული არა ისეთი დებატები როგორიც იყო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს რაღაც საჩვენებელი დებატები პირველ არხზე სრულად ისეთი როგორც სტატიკური დებატები ხო ნაკლებ სადაც უბრალოდ კანდიდატები წარმოაჩენდნენ თავის ასე ვთქვათ პლატფორმებს და იყო ძალიან ზოგადი ეს ხედვები და იქ არ იყო კითხვა-პასუხი ძალიან ცოცხალი რეჟიმი ხო იგივე ამერიკულ ამ როგორ ტელევიზიებში როგორც არის ხოლმე ხო არის ძალიან ცოტა დრო აქვს კანდიდატებს თავისი აზრი პლატფორმის ჩამოსაყალიბებლად იქ თავიდანვე მიდის ხოლმე კითხვა-პასუხის რეჟიმი და მე ვფიქრობ რომ ეს უფრო საინტერესო და აქტუალური ფორმატი იქნებოდა სატელევიზიო დებატებისთვის თუ კონკრეტი გაზეთს პონტიკამდეც მივალთ აი სიმპტომატური ახლა გადის ეს დებატები თქვათ ჩვენ საუბრობდით იმაზე რომ ესე იგი თქვათ ეს საფრანგეთის არჩევნები არის ესე იგი სოფლიოს ნომერი პირველი სახელმწიფო ეს სახელმწიფოს არჩევნები წდება ფაქტობრივად სოფლიოს მართველის წდება და ესეთი ხელსართვევენ ერთმანეთს შემდეგ შორდებიან ერთმანეთს არ არიან ესეთი მეგობრები ერთმანეთის მაგრამ და ამერიკელები არჩევენ სხვათა შორის ალეკოს მითხრა პირველი დებატები გაიმართა
Nixonსა და ტელედებატები გამართულა Nixonსა და Kennedy-ს შორის და მას შემდეგ ეს არის აუცილებელი ატრიბუტი, ასე ვთქვათ, ეს ტელედებატები და ესე იგი, რამ ან ჩვენ ქვეყანაში ხარ მიხოთ მისავე სპინდის ეს ქვების თოლა ყველაფერი, რამდენად შეუწყობდა ხელს აი ამ სიტუაციის დაწყმარებას? ძალიან შეუწყობდა ხელს, იმიტომ რომ თითქოს ბევრი ისე ჩანს ბაბატირო, ბევრი პრობლემა უცებ თითქოს მოიხსნებოდა. რა თქმა უნდა. ხალხი რო იბოღმება, სააკაშვილიაც დაინიშნა პრეზიდენტი, დაინიშნა თავჭი თუ როგორც იყო, ბოლოს დაინიშნა პრინციპში 2008 წელს. მას ღია თავისუფალი ეთერი არ ქონია და თავისუფალი ინტერვიუ არ მიუცია. ერთადერთი იყო ძალიან აქტუალური ინტერვიუ, მაგრამ ინგა გრიგოლიასთან 7 ნოემბრის შემდეგ ისე ჩანაწერი იყო და ისე შეელამაზებული იყო, დარწმუნებული ვარ, მიკრეჭილ მოკრეჭილი. პირდაპირ ეთერში არის ხოლმე დეკორატიული ინტერვიუ, აი პუტინი რო აკეთებს იქ რა, ასე დეკორატიულად ერთი კავკასიი ჟურნალისტი დასვეს ერთი მაესტროს ერთი რაღაც გაზეთის და მორჩა იმათაც ნახევარი სიტყვა არ მისცეს. დანარჩენი ნუ ის დადგმული წინასწარ შეთამაშებული იყო ყველაფერი. წესიერ ინტერვიუს რო იძლეოდეს სააკაშვილი, აი ესეთი სიძულვილი, ეხა ხო არის არა სააკაშვილი ძალიან სერიოზულ ნაწილ საზოგადოების ძულს უბრალოდ. ხო ეს რაღაცა იწევლე ზოგჯერ ისეთებს მოისმენ ხოლმე. ეს განმუხტავდა. ნამდვილად განმუხტავდა სააკაშვილი, რომ ადეკვატურ პასუხებს სცემდეს ნორმალურ კითხვებს, რაც საზოგადოებაში ჩდება. არ მომწია მას ისე. გაწყვეტნებ, მაგრამ დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ იყო, მე მგონი, რუსთავიორის ეთერში თუ არ მახსოვს, როდესაც მოიწვიეს ძალიან ბევრი მათ შორის ლიბერალიც იყო ამ შეხვედრაზე, აქედან მახსოვს, როდესაც ერთადერთი ეგ შემთხვევა იყო, როდესაც იყო მეტნაკლებად ღია ფორმატი, სადაც ძალიან ბევრი მედია საშუალება იყო და სხვა შორის იყო ძალიან კონკრეტული კითხვები ვეტერანების აქციასთან დაკავშირებით, დევნილებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. დაისვა მწვავე კითხვები, იმიტომ რომ შეკრეჭილი მაინც. აი ხო, მაქსიმალური უფრო იყო ძირითადად, აი რას ფიქრობთ ამაზე? ანუ ერთადერთი შემთხვევა მახსოვს, ან ბოლო რა ვიცი 8-9 წლის განმავლობაში, როდესაც იყო ესეთი ფორმატის შეხვედრა. ამდენად იმას ვამბობ, რომ ჯერ ესეთი ინტერვიუ, ამგვარი ინტერვიუები მისცემდა, გახსნიდა და აღარ დაგროვდებოდა ეს. ნუ ხვდები რომ ძალიან უმწეო ხარ, პრეზიდენტი არ გელაპარაკება, ის შენ რაც გაწუხებს, ეს საკითხი პრეზიდენტის დონეზე არის მის. Ну, дебатებზე საერთოდ არ ვლაპარაკობ. აუცილებელია, თუმცა რეალისტები რო ვიყოთ, აუცილებელია წინას არჩენო და ასეთ დებატები, მაგრამ რეალისტები რო ვიყოთ, აუცილებლად არ გამართება ეს დებატები, იმიტომ რომ სააკაშვილი არ არის. სააკაშვილი, აი როგორ გითხრა, მეფეთ გზნობს თავს, ხო, ყველა ვის სააკაშვილი არ არის პრეზიდენტი. აი, რასაც უნდა იმას აკეთებს და ჯონდი ბაღათურიამ ერთი რაღაცა უთხრა და გავარდა პარლამენტიდან. ხო, ძალიან არაადეკვატური. არ მიეჩვია. ეს ჩვენ შეგვიძლია დებატები მოვითხოვოთ, რადგანაც არ არის. მე მაგალითად შეიძლება გეთახვები და ესე ხელს არ ჩავიქნევდი, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ ზა ისედაც ბევრი რამეს ვთმობთ, მაგრამ ჩვენ ვისაუბრებ და დებატები იმდენად მნიშვნელოვანი ნაწილი ამარჩენებს, რომ შეიძლება ითქვას, რომ თუ ეს დებატები არ გამართა და ჩვენ დასავლურ მეგობრებსაც უნდა მოთხოვდა პარტნიორებს, მაშინ ეს დასავლური ტიპის არჩევნები არ არის და რატომ ამაზე ვისაუბრებთ? მაგრამ ერთი რამ მინდა გითხოთ, ორივე ეს ცulis თუ არა ამ დებატებს, შეიძლება თორე ეს შეცვალოს თავარი დებატები პირველ პირებს შორის, ეგრეთ წოდებულმა იმ დებატებმა, რომლებიც მიმდინარეობს, ნუ სახელმწიფო ექსპერტებსა და ნუ რაღაც და აი რომელსაც ჩვენ ხშირად უყურებთ და ყოთ ამას რომ დაარქონ დებატები. არა, ეს რომ ამას უდეს ამერიკაში პრეზიდენტობის კანდიდატები ან საფრანგეთში ან ნორმალურ ქვეყნებში სადაც ასტირა, ის არ გამართებოდა. მაშინ ყველაზე საინტერესო საყურებელი არის პირველი პირების შეერკინება, ხო? იცით რა, თან ამას ნაწილობრივ ჩვენ ვხედავთ, მე მგონი, სატელევიზიო ეთერში, სხვადასხვა სატელევიზიო ეთერში, ხო, იგივე მაესტროს ეთერი იქნება თუ მეცხრე არხის ეთერი. ამიტომ მეტნაკლებად როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები, ისე ასე ვთქვათ ოპოზიციის წარმომადგენლები, უკვე აღარაფერს მომბობ აქ ასე ვთქვათ ექსპერტებზე არიან წარმოდგენილი. ჩვენ ამას ვისმენთ, მე მგონი, უკვე ყოველდღიურ რეჟიმში. ანუ ამის სიდუხჭირე აღარ არის ჩვენ საინფორმაციო სივრცეში პოლიტიკური დებატების აი ამ დონეზე, ხო? მაშინ როდესაც უკვე პრეცედენტი შექმნა ვანო მერაბიშვილმას და მის საინტერვიუ, ხო, პირდაპირი ინტერვიუ. ჩანაწერი მართალია, მართალია, 8 წუთი ქონდა სულ ნინო ჟიჟილაშვილს, მაგრამ ფაქტია, რომ პირველად გახდა ხელმისაწვდომი ესეთი პირდაპირი ფორმატისათვის, ხო? მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია მოვითხოვოთ ამგვარი ინტერვიუ, მართლა შეგვიძლია რაღაცნაირად მივცეთ ფორმა ამას, რომ მართლა ჩავრთოთ ჩვენი პარტნიორები, საერთაშორისო ორგანიზაციები იმაში, რომ რაღაცნაირად ეს გახდეს წინასაარჩევნო პერიოდის შემადგენელი ნაწილი. და მე ვფიქრობ, რომ უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ფორმატირება აი ამ ინტერვიუს, კონკრეტიკა, მაქსიმალური. და ძალიან საინტერესო ფორმას იყენებს პუტინი შეახსენე და გამახსენე შეიძლება გასვოთ, რომ ესე იგი, იძნოთ ყობა პუტინმა, რომ ახლა მეც უნდა დასავლურად მოიქცეო და საინტერესოა ერთხელ მივაქცე ყურადღება, გაგზავნა თავის წარმომადგენელი დებატებს. ესე იგი, თვითონ დებატები გამართა, მაგრამ თვითონ კი არ მივიდა. გაგზავნა თავისი წარმომადგენელი, ხა სამდო პირი ეგრეთ წოდ, დობით აღჭურ და შევიკამათ დებატებზეო. ნუ ახლა ესე ვთქვა, იმედია ჩვენ ასეთ ხო,
აქარი კიდე ერთი ნიუანსი. ჩვენ ხო ვიცით, რომ ყველა ინიციატივა იქნება ეს პარლამენტის გადატანა ქუთაისში, ლაზიკას მშენებლობა თუ ნებისმიერი ესეთი დიდი და გრანდიოზული ინიციატივა, ხო ვიცით, რომ ეს არის ჩვენი პრეზიდენტის ერთპიროვნული, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებების საფუძველზე ხდება ეს ყველაფერი. და ძალიან ხშირად ხელისუფლების სხვადასხვა შტოების წარმომადგენლებს, ეს იქნება პარლამენტარი თუ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი, უწევთ ხოლმე რაღაცნაირად ამის მოწოდება, ხო, და დამუშავება იმისათვის, რომ ეს გახდეს რაღაცა უფრო, როგორ გითხრათ, ასე ვთქვათ, მისაღები. მოდი ასე ვთქვათ, რომ დაემსგავსოს იმას, რომ ეს არის რაღაცა ხელისუფლების ერთიანი პროექტი, რომელსაც და იდეოლოგიურად შეფუთონ ხოლმე ეს ყველაფერი, ან რაღაცა კონკრეტულ კონტექსტით შეფუთონ ხოლმე ეს ყველაფერი. ამიტომ არის ძალიან საინტერესო, რომ ნებისმიერ ეს კითხვა, ხო, რატომ გადაგვაქვს, ვინმე მკითხა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ხო, იგივე პარლამენტის გადატანის თემა. ქუთაისში თუ ლაზიკას მშენებლობა იქნება, ეს ბიუჯეტის ხარჯვა, რატო ვაშროთ ჩაოს, როცა გვერდზეა ფოთი მაგალი. ხო, აი, რა თქმა უნდა. შეიძლება ჩვენც მოგვეწონოს ახლა ეს, ასე ვთქვათ, კარგი პასუხი რომ მივიღოთ. მე ეს დღეს ხა ჩვენ სულ ლაზიკაზე ვეკითხები. ხელისუფლების ხალხს ერთი არგუმენტი. ჩვენ დავაგზავნებთ ამას საუბარს რეკლამის შემდეგ, რეკლამა ჩვენს ეთერში. რეკლამა ესეთია. წმინდა. გრძელდება კონსილიუმი და ჩვენ საუბრობთ, ასე ვთქვათ, დებატების აუცილებლობაზე, რომელიც არის დასავლური პოლიტიკური კულტურის გამოხატულება. და ჩვენ ვთქვათ ერთი რამე, რომ დებატებს გასაკვირველია აქვს ის ფუნქცია, ძირითადი ფუნქცია, რომ მესამე მხარე დაარწმუნოს, ასე ვთქვათ, მხარეების დრო მესამე მხარის დარწმუნებაში. და აქვს კიდევ ერთი რამ, ძლიერი უნდა იქნას არჩეული პრეზიდენტად. და ეს მოწოს ვინმეს თუ არ მოწოს, დებატებიც გამოავლენს ხოლმე ამ ძლიერს. და მე უნდა გითხრათ, სულ შორს არ წავიდეთ და თქვენ ჩემზე არანაკლებიცი და ყველა მეც ვიცაკვირდებოდა, რომ დებატები როგორ როც ასრულებს. მაგალითად 2008-ში უსწრებდა მაკეინი მას, თქვათ, ობამას, და შემდეგ გამართა სამი დებატი, მოგესწრება დებატების შემდეგ ხდება შეფასება. სამივე დებატში გამარჯვა ობამამ და გადაუსრო. ამობენ რომ დებატების საფრანგეთის არჩევნები დიდწილად განსაზღვრა სწორ დებატებს. ეგ დებატების მიხედვით ხდება არჩევა და არა ქვის, ესე იგი, მიზანში გარტყვით და ასე შემდეგ. და ხომ არ არის, ესე იგი, ვთქვათ, როდეს სწორედაც რომ მოვითხოვოთ, ასე შეიძლება დამომდა, რომ სწორედ დებატებში იქნას, ესე ვთქვათ, და ამით ბევრი შფოთი მოცულებული. დებატიც იყოს და ემატოს, რომ დავინახოთ ვინ როგორ, ვის როგორ შეუძლია. თან ეს არის ხოლმე ფართოდ რეკლამირებული სატელევიზიო მოვლენა, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს. როგორც წესი, მით უმეტეს საზაფხულო პერიოდში არ ზის, ხო, მოქალაქე ტელევიზორთან სულ, რომ რაღაცა ყოველდღიურ რეჟიმში მიიღოს ეს ინფორმაცია. და როგორც წესი, ეს ხდება ხოლმე მართლა სატელევიზიო მოვლენა, რომელსაც ძალიან ბევრი მაღალი ყურებადობა აქვს. პირველ რიგში ხედავს მე რე ვინმე კაცი. ხო, შეიძლება ეს პირველ რიგში. ცხადი ხდება, აი, ყველაფერი საზოგადოებისთვის ხდება ცხადი, ვინ არის ამ ორიდან თუ სამიდან. ანუ ასე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე მგონი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინ იქნება მოდერატორი. ან საერთოდ რა ფორმატში გაი მართება ეს დებატები. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მომწონს ამერიკული დებატების ფორმა, როდესაც კი იქ არის ხოლმე ერთი მოდერატორი, ძალიან გამოცდილი, როგორც წესი, ვეტერანი ჟურნალისტი, ეს საკულტო ჟურნალისტების ხედან ხოლმე, როგორც წესი, ეს დებატების დროს. ან მეორე ფორმატია, როდესაც რამდენიმე მედიის წარმომადგენლები, ეს ძირითადად, ესე ვთქვი, ყველაზე მსხვილი და კრიტიკულად განწყობილი მედიის წარმომადგენლების ხედან ხოლმე, რომლებიც უსვავენ კითხვა-პასუხის, რომლებიც მართავენ ამ კითხვა-პასუხს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება არა პრეზენტაციები სხვადასხვა პოლიტიკური პლატფორმების, როგორც წესი არის ხოლმე ძალიან ისეთი მოსაწყენი და თეორიული და დადგმული, ხო, და სტერილური ესეთი ეთერი, ძალიან მნიშვნელოვანია ცოცხალი კითხვა-პასუხი. და უნდა მოვასწროთ, რომ დავსვათ ძალიან ბევრი კონკრეტული კითხვა, ხო, იგივე პრეზიდენტთან მიმართებაში და ისევე როგორც ამერიკული ფორმატი უნდა იქნება, ასე ვთქვათ, რა ამერიკული ფორმატი მიმდინარეობს ამერიკაში, საფრანგეთში, ერთი ფორმატია, სულ და ფორმატზე საუბრობ. კი, და მე ვფიქრობ, რომ ჟურნალისტი როგორ უნდა განისაზღვროს, ხო, ჟურნალისტი იმიტომ, რომ ვინ უნდა იყოს ჟურნალისტი, თუ ეს იქნება ისევ და ისევ, არ ვიცი, აღარ დავკონკრეტები, ეს შეიძლება არ იყოს საინტერესო კითხვა. დაიწყო შორენამ და შეიძლება და მაგალითად მეც ახლა მომივიდა, ვთქვათ, რომ ვიკამათოთ ახლა ვინ იქით არის და ვინ აქეთ არის, ვინაიდან ეს არის ძალიან სპეციფიური რამ და ჩვენ თქვათ არა ვართ ჯერ იმ დონეზე რომ შეთანხმებული ვიყოთ იქ რაც ჟურნალისტი არის. რა თქმა უნდა. შეიძლება და ჩატარებულიყო თქვათ ერთი 10 ჟურნალისტი ესე ვთქვათ ყოფილიყო და ესეც საზოგადოება შეერჩია ვის ვიმართ არის ეს ნდობა. ესე შეიძლება ანუ თვითონ ამერიკელები ერთ პრეზენტაცია ზუსტად ამ თემაზე დავესწარი, ამერიკელი აი ყველაზე გამოსტილი ვინც ამ დებატების ორგანიზატორი ერთ ქალბატონი ხო არი არ მახსოვს სხვა სხვა ჟურნალისტები ისრო და მან თქვა რომ
თავიდან უქონდა ფორმატი რამდენიმე ჟურნალისტი წამყვანი ტელეკომპანიების და შემდეგ მივხვდით რომ ხალხიც იყო აღშფოთებული იმიტომ რომ ესენი ცდილობდნენ რომ თვითონ ეჭკვიანათო და ჭკვიანური კითხვები დაესვათ და იმათ აღარაც დიდენ ლაპარაკს აბა მე აი CBS-დან ამას ვიტყვი აბა ჩემი არქი რო კარგად წარმო ე ბოლოს შეთანხმდნენ ერთ ძალიან მართლაც აი საკულტო მაღალი იმის რა ქვია ნდობისა და გამოცდილების ჟურნალისტზე რომელიც იყო წამყვანი და თავი აქ არ არის არის არა წამყვანი არამედ ის რომ თავისუფლად ერთმანეთში საუბრის და დებატების საშუალება მიეცეს იმიტომ რომ მართლაც აი ახსენა თვითმართველობის არჩევნების წინ ისიც მისასალმებელი იყო რაც იყო რუსები რომ იტყვიან იტოხლებ მაგრამ ის იყო ძალიან დაყენებული აქეთ უგულავა იქი ძიძიგური და ერთმანეთთან დისკუსია შეცვლის საშუალება რო არ ქონდა ეს იყო რაღაცა ისეთი შეკრეჭილი ნამეტანი და ეს რაღაცა შემოჭერილი დებატები თავისუფალი დებატები აუცილებელია თუმცა ჩემი აზრით შეიძლება უფრო ლოგიკური იყოს რომ ერაბიშვილსა და ივანიშვილს შორის იყოს იმიტომ რომ სააკაშვილი მაინც პრეზიდენტია რამდენიმე თვე დარჩა და შეიძლება თქვა რომ ეხა პრეზიდენტი ვარ და თქვა არ ვარ მე პარტიის პირველი ნომერი ხო და ვარომენაბიშვილი ამაზე შეიძლება ვიკამათოთ თუმცა ალეკო ერთიც არის რომ ის პრეზიდენტია მაგრამ იმ ლოგიკით იმ დასავლურ ლოგიკით სწორედ ის არის წარმართველი და ის უდგას სათავეში საარჩევნო კამპანიას. ის არადგას როგორც ნეიტრალური კლასიკური პრეზიდენტივით არ იქცევა. ჩაუდგა სათავეში. ივანიშვილი და მერაბიშვილის დებატები არ გამო ერთმანეთის ქებით იღლებიან ხოლმე ერთი ეთყვის რომ შეესაკაი ვიჩერდა. ხო შეკვაში. ესეც ა დასავლეთში და ამერიკაში ეს დებატი არის ხოლმე ძალიან გადამწყვეტი და გადამწყვეტ ფაქტორს ასრულებს და ერთი რამ მინდა ესე ვთქვა ვიკითხო ამასთან დაკავშირებით. ახლა ცოტა ხნ ის ვფიქრობდი ამ თემაზე რომ არის ესეთი ორგანიზაცია მათ შორის NDI და IRI რომელიც დემოკრატიის ხელშეწყობას ისახავენ მისდათ სოფლიოში და მათ შორის საქართველოში ეს არის მათი ძირითადი ფუნქცია და ვიცით რომ ძალიან კონკრეტული ფუნქცია ქონდა იგივე NDI-ის 2003-ში დიახ და საინტერესოა რომ როდესაც მათ ჩატარეს გამოკითხვა ერთ-ერთი კითხვა იყო ერთ-ერთი კითხვა იყო სულთვარა საქართველოს მოსახლეობას ლაზიკის თქვა დაშენება. რატო მე არ ვიცი ეს დემოკრატიას რამდენად უკავშირდება, მაგრამ მათ კითხვაში არანაირს არ მოხვდა. და მე ახლა მიკურს რომ არ მოხვდა ისეთი ცენტრალური მოვლენა არჩევნებისა, როგორიც არის დებატები პირველ პირებს შორის. და ხომ არ არის ესე ვთქვა საჭირო რომ ამიმართულებით მათ ესე ვთქვა შესაძლოა შესაძლოა ჩვენ სწორედ NDI IRI-ის რესურსით გამოვიყენოთ ან მათ შევთავაზოთ რაღაცნაირად ამ პროცესის მედიატორობა არ ვიცი მედიაცია თუმცა შეიძლება ეს ადმეტი იყოს სრულად მაგრამ შეიძლება მათი ჩართვაც ამ დებატების მოსამზადებელ პერიოდში იმისათვის რომ რაღაცნაირად გაიწეროს თამაშის წესები და ასე შემდეგ თუმცა არ არის ერთგვაროვანი დამოკიდებულება იგივე NDI IRI-ის მიმართ და შესაძლოა თქვათ მათი მედიაცია არის რამდენიმე არ გამოვიგონოთ და ის მოდელი გადმოგვიგონოთ თავისთავად ცხადია თავისთავად ცხადია სხვათაშორის როდესაც ცოტა შეიძლება ვუხვევ თემიდან მაგრამ NDI IRI-ზე საუბრობთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ სულად ესეთი რადიკალური შეფასებები გვესმის ხოლმე ხო არა ერთგვაროვანი დამოკიდებულება ამ ორგანიზაციების იგივე კლუბების მიმართ მაგრამ ცოტა ხნის წინ დავფიქრდი ამ თემაზე. NDI IRI-ის კლუბების მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილს ვეცნობი. ხდება ხოლმე როგორც წესი განხილვის საგანი, როგორც წესი ყველაზე მყირალა კითხვები, ხო? ამ დროს არის ხოლმე ძალიან საინტერესო კითხვები, სადაც უფრო მეტად ჩანს პოლიტიკური რეალობა. შეიძლება თითქოს ნიუანსურია და მეორე ხარისხოვანი კითხვებია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად, აი ამ მონაცემზე თითქოს არავინ არ გამამახვილეთ ყურადღება. ის რომ 40%-მდე, მე მგონი უფრო ზუსტად 38% იყო გამოკითხულთა, რომელიც არაფიქსირებს თავის პოზიციას და პოლიტიკურ სიმპათიას. ეს არის სწორედ, აი 40% ძალიან მაღალი მაჩვენებელია. რეალურად და ეს მეტყოლებს ძალიან ბევრ ამაზე, ის რომ ადამიანები ღიად არ გამოხატავენ თავის პოლიტიკურ დამოკიდებულებებს და სიმპათიებს, ეს მიუთითებს რამდენიმე რამეზე, მათ შორის შიშის ფაქტორზე, მათ შორის იმაზე, რომ ისინი არენდობიან, ხო, ასე ვთქვათ, იმას ვისაც ელაპარაკებიან. შესაძლოა მათ მართლაც არ ქონდეთ გადაწყვეტილი ნაწილს. მე ვფიქრობ აქ უფრო უნდობლობაა და შიშის ფაქტორია ვიდრე ეს, მაგრამ რითი თქმა მინდა რომ იგივე აი ამ კვლევებში, ხო, აი ესეთ რაღაცებზე შეიძლება ძალიან სერიოზულად იგივე ამ დებატების ფორმატში საუბარი, ხო? რას ნიშნავს ის, რომ იგივე სააკაშვილისადმი შეიძლება იყოს ძალიან კონკრეტული კითხვა, ის რომ 40% ამ ქვეყნის მოსახლეობის არ თვლის კომფორტულად, რომ გამოხატოს თავისი დამოკიდებულება. ესე თუ ქვეყანა მოსწონს მას. კითხვებიც, კითხვები, ვთქვათ, თუცა დემოკრატიის ხელშეწყობაზე, მე რატო გამიშთა კითხვა, უბრალოდ სხვა მიმართულებით კი არ ვიდივარ, რომ როდესაც და აი ამ კითხვაც, კვლევაც ამ მიმართულებით უნდა იყოს და ვთქვათ, როცა ისება ლაზიკასთან დაკავშირებთ, ასევე საინტერესო იქნებოდა გაგვეგო საზოგადოების აზრი, შეიძლება ჩვენ კი ვფიქრობთ, რომ დაწოდებული ვართ, რომ NDI-საც გაეგო და დასავლურ
გამოპარტიორებსაც დაენახათ, რომ აინტერესებს საქართველოს მოსახლეობასაც თუ არ აინტერესებს. ლაზიკა აშენდება თუ არ აშენდება, ამით დემოკრატია არ განვითარდება. ხა ეს უფრო ცნობის მაყარეობის საკითხია. დებატები გამოიმართება თუ არა და საქართველოს მოსახლეობა სულს თუ არა დებატები. ეს ძალიან საინტერესო იქნება. არა, ლაზიკა აშენდება, აშენდება ასევე უკავშირდება დემოკრატიას, იმიტომ რომ ღმერთმა უწყი საიდან რომ მოვიდეს ამდენი ფული ლაზიკის მშენებლობისთვის. ეს გათვლები ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ოფიციალური ვერსია ლაზიკის დაკავშირებით აბსოლუტურად საეჭოა, ხო? საიდან მოგვაქვს ფული და როგორ ნაწილდება რა მიმართებაშია საერთოდ ლაზიკა ბიუჯეტის სხვა ხარჯვით ნაწილთან, ხო? ჯანდაცვა იქნება თუ სოფლის მეურნეობა და მაშინ როდესაც ხელისუფლების ბოლო ასე აი ეხლა წინასაარჩევნო პერიოდში არანაირი კონკრეტიკა არ არის, ხო? აღარ არის საუბარი კონკრეტულად რეფორმებზე, რა რეფორმების გაგრძელებაზე საერთოდ ლაპარაკი. კონკრეტიკა საერთოდ არ არის, ხო? რაღაცნაირად მგონია რომ ხელისუფლება გადავიდა რეაქციულ რეჟიმში, როდესაც ისინი მართლაც თავისი ოპონენტებს უსმენენ და მე იმ ციფრებს ამრავლებენ რაღაცა ნიშნულზე, 2-ზე, 3-ზე თუ 4-ზე. და აი მთელი ეს კონკრეტიკა მე მგონი შესაძლოა რომ ჩვენ გავაცოცხლოთ ან მოვითხოვოთ ამ კონკრეტიკაზე პასუხი აი ამ დებატების ფორმაში. კარგი, კარგი. მე რა მიდაკითხო ახლა? ჩვენ კი საუბრობთ უკვე და მოდელზეც და ფორმაზეც თაფთები და ძალიან კარგია და მეკითხებით. წინ წავედი და უნდა წავიდეთ წინ და რასაც ასე ვთქვათ ეს არა დაუძლეველი თემა თუ საზოგადოება ჩამოყალიბდება, მაგრამ ეხლა ახლა ხელისუფლების წარმომადგენელი ექსპერტი იჯდეს და მე მომისმენია ესეთი აზრი, წუჩივე იტყოდა, დარწმუნებულია რომ იტყოდა და მე მგონი არ ვწდები რომ ეს იტყოდა, რომ დებატები არ იმართება იმიტომ რომ ჩვენ ამერიკამდე ბევრი გვიკლია ჯერ და ჩვენ ამისთვის არა ვართ მზად და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეხლა მაინტერესებს რისთვის არა ვართ მზად? რატომ არა ვარ მზად ამ დებატებისთვის და საზოგადოება არ არის მზად თუ ხელისუფლება არ არის მზად? აი რა მოხდება რომ ჩატარდეს? ხელისუფლება არ არის მზად, ამას მკითხულობდი. დიმიტრი ყიფიანი და ილია ჭავჭავაძე 19 საუკუნის 60-იან წლებში მიმოწერას აწარმოებდნენ პეტერბურგთან, ну, რუსეთის იმპერიის დედაქალაქთან და ეთხოვდნენ უფრო მაღალ თვითმმართველობას თბილისისთვის. და ამბობდნენ და 70-იან წლებში დაიწყო, 72 წელს მიეცა უფრო მაღალი თვითმმართველობა და არჩევითობა, ну, მეტნაკლები ქონებრივი ცენზი. და ასაბუთებდნენ, რომ იცით რა, ჩვენ გჭირდება აი ქალაქური ცხოვრება, ისე გაუმჯობესა ეს საშუალოფენა, აი გვაჭარხელოსნები ჩვენ ვერ ვახდენ ჩვენი იმების რეალიზებას, არ არის ჩვენ ამ გარაცკაე დუმა ერქვა მაშინ ხო იმ თბილის საკრებულოს. აქ არ არის ჩვენი წარმოადგენელი, იმიტომ რომ შეზღუდულია მარტო ექსკაციანე და იქიდან იყო პასუხი ქართული საზოგადოება, თბილისის საზოგადოება არ არის მზად უფრო მაღალი თვითმმართველობისთვის. ეს იყო 1860-იან წლებში პეტერბურგელი ჩინოვნიკების პასუხი. ხო და ეხა ცოტა არისო ეს რომ ხალხი არ არის მზად დებატებში. ხო, ეს არის კიდევ რიშელიეს მიდგომა. აი რიშელიაც ამბობდა, რომ ხალხმა არ იცის თვითონ რა უნდა. ხალხმა რა, ხალხს რა უნდა, ეს ვიცით მარტო ჩვენ, ჩინოვნიკები. ხო და ნუ ეს რიშელიზმი და სტალინიზმი და ეს რაღაცა პეტერბურგული ჩინო, ხო, დღეს საზოგადოება ბოდიში მომითხოვია პოლიტიკოსებთან, აქეთ ამ ხრიდანაც და იქეთ ამ ხრიდან. საზოგადოება გაცილებით კარგად არის ჩამოყალიბებული თავის სურვილებში, ვიდრე პოლიტიკოსები და საზოგადოებას იმაზე უფრო მეტი უნდა, ვიდრე ან ოპოზიცია აწვდის მას, ან აწვდის ხელისუფლება. ხო და არავითარ შემთხვევაში ხელისუფლება არ არის მზად მემეჩვენება და ჩვენ მართლაც აი ძალიან კარგი არის ახლა გზაში რომ მოდიოდი, ჩვენც ვფიქრობთ რომ ძალიან კარგია რომ ამ თემაზე ვლაპარაკობ. ძლივს ჩვენ სუცემატყეპებზე ვლაპარაკობთ, ან წინასა მინდა პროგრამებზე ვლაპარაკო ხალხს იმას და ვერ ვახერხებ და აი ასეთ რამეებზე რაც უფრო წინ წასწევს ჩვენ საზოგადოებას და იმან ამა შაარტყა ის ალისტრახო იმას გამოეკიდა, იმას ალისტრახო პანჩური ამოარტყა ამ პირიქით. ხო და ეს არის სამშვიდობო. ხო, არა და ჩვენ გვინდა უფრო ჩვენ ვართ მზად. მე ხო არ ამ ქვეყნის მაი ჩვენ ჩავატაროთ აი ოპერატორებს არის ამ კითხოთ. გვინდა თუ არა დებატები? მე ხო შეიძლება ამ სოციოლოგიური კვლევის მონაწილე. კი, ჩვენ გვინდა დებატები პირველ პირებში. არა, ვიღაც იმას შორის. გავიდეთ რეკლამაზე ამით რომ ჩვენ საზოგადოება მზად ვართ დებატებში. ჩვენ მოვითხოვთ, ჩვენ მოვითხოვთ დებატებს. ჩვენ მოვითხოვთ დებატებს. რეკლამა. გძლდება კონსილიუმი და ჩვენ საუბრობთ დებატებზე. შორენა, არის თუ არა დებატებში მონაწილეობა პოლიტიკური ლიდერისთვის აუცილებელი მოვალეობა? კანონით ეს არ არის განსაზღვრული, მაგრამ არის თუ არა ეს აუცილებელი მოვალეობა? რა თქმა უნდა, ის პასუხისგებელია საზოგადოების წინაშე და მანდა უპასუხოს კონკრეტულ კითხვებს, თავისთავად ცხადია და ძალიან ბევრი კონკრეტული კითხვა და დაგვიგროვდა, მე მგონი ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეებს, მით უმეტეს პირველ პირთან და პირველ პირებთან, რომლებიც თითქმის არასოდეს არ არიან ჩვენთვის ხელმისაწვდომი, ხო, არავის გვახსოვს. რა თქმა უნდა, არსებობენ გამონაკლისები, ვიცით რეალური გადაწყვეტილებების მიმღები პირებისგან, ხო? ვიცით რომ მაგალითად იგივე გიგა ბოკერია
კიდე ხელმისაწვდომია და შეიძლება ხოლმე მისი ხილვა იგივე სატელევიზიო დებატებში, დებატებში არა, გადაცემებში. მაგრამ იგივე ვანო მერაბიშვილმა ეხლა დაარღვია, ასე ვთქვათ, ეს 8-9 წლიანი დუმილი, ის მხოლოდ რუს ჟურნალისტებს აძლევდა ხოლმე და დასავლელ ჟურნალისტებს აძლევდა ხოლმე ინტერვიუებს. ხო, იგივე ზურაბ ადეიშვილი იქნება ეს, თუ აღარაფერს მომბო უკვე მიხეილ სააკაშვილს. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო, არანაირი. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო იქნება პირველ პირებთან გაწყვეტლების მიმღება ადამიანებთან. და მაინც ნუ კითხვაც არის და ნუ პასუხით ვიცი. ევროპელობა და ამერიკის კერცხვა ხო სწორედ გახსნილობას ნიშნავს და ინტერვიუების მიცემა. ეს ხო ინტერვიუ არ არის შენი საკუთრება, შენ ვალდებული ხარ ეს აკეთო. თან რა თქმა უნდა, ხე იმასაც ვსაუბრობთ რაღაც ელემენტარულ ჭეშმარიტებებზე, ხო? თან ასევე ჩემთვის და ყველასთვის მე მგონი ძალიან საინტერესო იყო პრეზიდენტის სტუმრობა პარლამენტში, ხო? როდესაც მინიმალურად გამართა იქაც დებატები, ვიცით რომ ძალიან ფაქტობრივად არ არის წარმოდგენილი ხო ოპოზიციური სპექტრი, მაგრამ ამასაც კი ვერ გაუძლო ჩვენმა პრეზიდენტმა. ვერ მოახერხა სახის შენარჩუნება საპარლამენტო დებატების დროსაც. ხა წარმოიდგინეთ, თუ ჩვენ საუბრობთ რეალურ სატელევიზიო დებატებზე, რეალური წამყვანით, რეალური კითხვებით და ასე შემდეგ, როდესაც ეს არ არის ინსცენირება დებატების, არამედ რეალური ნამდვილი პირდაპირ ეთერში ნამდვილი დებატებია, რამდენად საინტერესო იქნება არა მარტო ინფორმაციულად, არამედ ვიზუალურადაც ამ გადაცემის ყურება, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი. მე არასოდეს არ დამავიწყდება ეს პრეზიდენტის გასვლა, ვიღაც შაყირობდა დღეს Facebook-ზე, რომ თუ ესეთი დებატები ჩატარდებაო, პრეზიდენტი უნდა დასვანო კართან ახლოსო, რომ ხშირად გავიდეს და შემოვიდეს ხოლმე. ანუ შეახლოთ ისახა, რა დებატებში ვნახეთ ვინავარ. ხო, შენ ეს ამერიკაში მაგიტომაც იმართება დებატები და ერთი ალეგოს ვიდა. ალეგო, აქედან გამომდინარე, ზედ ჩვენ საუბრობთ. პირველი გავახსენოთ, რომ ამერიკის პრეზიდენტი თახტება დებატებში, კერძოდ თახტება ზარბოზდის რო არის თქოს ვერ მოუვასა ის ვერიტყა ის სუდიტონია ის ვერიტყვის რო არ მიიღებს მე ამერიკის პრეზიდენტი ვარ ეგღა მაგლე კანდიდატთან დავსხდე იქვე დავთავრდება ხო საფრანგეთის პრეზიდენტი ხარდება და თახვდება ამას ვერიტყვის როგორ უნდა შევფასო ჩვენ დებატებზე უარის თქმა თუ ვინმე ესე თქვა დებატებზე უარს ეთქვის ყოფილა ასეთი შემთხვევა, აი ეს ხალი კიდე ერთი ის მაგთ რო გავლილი დავესწარი ერთ პრეზენტაციას ამერიკელი ხალბატონ, რომელიც წლების განმავლობაში შემოსაკეთებდა და ერთ-ერთი კანდიდატი ახლა ვერ ვიხსენებ ვინ, გაექცა და შემდეგ კაცი მივიდა და გათამიაჩუქა შეხვედრაზე. აი წინას არჩევნოდ ერთ-ერთმა კანდიდატმა თქვა უარი დებატებში მონაწილეობას და მე ერთ-ერთ შეხვედრაზე ერთი კაცი მიეჭრა, აი ესეთი რა მოწინააღმდეგე პარტიის მოხალისე და გათამი აჩუქა და აიო შენ ხარო ამის სიმბოლო და გაეკეციო და შექსხვაო და გათამივით მოიკეციო და მე ამ კაცს მოკლედ ვერის აღარ მომკალებს აღარახსოს შეიძლება და დაედა წააგო მე შერცხვა და მე მიიღო მონაწილეობა. უნდა სირცხვილი იყოს, ვინც ხო ისეთი ამბავი მოჭიდავი რო გამოვიდეს ხა საჭიდაოდ და უიმეო რაღაცა ვეღარ რაღაცა ვერავარ ხასიათზე ხო დაიცინება და ავტომატურად წააგებს. ეს ჯერ უნდა დავსვა და ძალიან კარგია დღეს აქ რო ისმება ეს საკითხი და მე მეორე ვინც გაექცევა ხა ივანიშვილი თუ გაექცა ივანიშვილს დავცინოთ და ქათამი ვაჩუქოთ. სააკაშვილი თუ გაექცევა სააკაშვილს ვაჩუქოთ ქათამი და გაჩუქოთ. ესე შემდეგ ერთი ისმება შეიძლება და ჩვენ დავიწყეთ ამას საუბარი ავთქვი და ბარემ ესეც გავსვათ. ვინც დავის შორის უნდა გაემართოს ავთქვათ აქ ხლა დებატები და რა უფროსი ბუში უკაცავ უფროსი ბუში იყო ის мама ბუში გაექცა დებატებს და ქათამი ჩუკა დემოკრატიულ პარტიის წარმომადგენელმა აქტივისტმა ხო გამახსენდა. იცით რა, რეალურად ჩვენ ახლა ემზადებით საპარლამენტო არჩევნებისთვის, ხო? და საპარლამენტო არჩევნებისთვის წდება პირველი პირის ბედი და ჩვენ ვიცით რომ გადამწყვეტი ესა დაგვაიწყდეს და სიტყვებით манипуლირება არ დაიწყოს არავინ. ჩვენ ვართ უნიკალურ ვითარებაში, როდესაც ერთი კონსტიტუცია გადადის მეორეში. ხო, ახალი კონსტიტუცია, ახალი წყობა. ამიტომ თავი არავინ არ მოიწყოს. ჩვენ ახლა ვირჩევთ პირველ პირს, ვინ იქნება უზარ ყველაზე დიდი ძალაუფლების ქონა. ანუ ეს არჩევნები განსაზღვრავს რეალურად 2013 წლის არჩევნების ბედს. ანუ ეხლა ახლა წდება ქვეყნის ბედი და არა 2013-ში, იმიტომ რომ ეს არჩევნები დიდწილად უკვე ასე ვთქვათ და გასაგები იქნება 2013 წლის არჩევნების შედეგებით. მეტნაკლები ალბათობით თავისთავად ხადია. აქ არის კიდევ ეს რა თქმა უნდა, მაგრამ უბრუნდება იმ ჩვენს წინა თემას, ვინც უარ სიტყვის ამ დებატებზე, ეს ნიშნავს მინიმუმ ორ რამეს. ერთი, რომ ის აბსოლუტოდ ართulis ანგარიშვალდებულად თავ საზოგადოების წინაშე და რაც თავისთავად უკვე მრავლის მეტყველია, ხო, როდესაც შენ არ მიგაჩნია, რომ ვინმეს უნდა ჩააბარო არჩევანი და როდესაც საჯარო მოხელე მითუმეტეს ქვეყნის პირველი პირი, რომელიც ხარ პირველ რიგში ხალხის სამსახურში, ართული თავს არანაირად ანგარიშვალდებულად საზოგადოების წინაშე, ნუ ეს ძალიან ძიმე დასკვნებამდე მივყავართ ამას. ხო, ეს ერთი და მეორე უბრალოდ გეშინია და ძალიან ძალიან მომწონს ამ პრინველის აი ეს დავწერე. ანალოგია. ჩვენ გვინდა დებატები, ჩვენ გვინდა დებატები. სხვათა შორის
მე ესე ვთქვათ, ცუდი ფორმით არ მინდა შედარება გაიგოს ვიღაცამ, ყოველ შემთხვევაში წაგვეკითხავს, რომ ძალიან ბევრი სისხლის ღრუა აცილებულა იმით, რომ სარდლებს გადაუწყვეტიათ ხოლმე და მე დარწმუნებული ვარ, მე სარდლებს ორთამბზორით გადაუწყვეტიათ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ დებატები რომ გამართოს, ის სერია როგორც იმართება, სამი იმართება თუ არ ვწდები ხო ამერიკაში, სამი დებატი იმართება და რამდენიმე იმართება, რამდენიმე იმართება ხა ზუსტად ერთი არ არის, ეს ფასდება მერე, მაგრამ ფსიქოლოგიურად უკვე ყველაფერი წყლარდება და ხდება ვინ არის ამ სასტუმროს დირექტორი, ესე გროიტყვიან და აღარ არის ქვების როლის, ნერვიულობის. სხვათა შორის აი ამ დროში, ასე ვთქვათ, ეს ხო დროში ხდება ეს დებატები, ანუ რაღაც 2-3 თვის განმავლობაში, ხო? როგორც წესი ამ დებატებში მე ძალიან ყველაფერ ნანახი მაქვს, რაც ხდება ეს ობამას წინასაარჩევნო პერიოდის ეს დებატები და ყველა წვავე კითხვა დაწყებული ერაყიდან ჯარების გაყვანით, დამთავრებული რაღაც შიდა პოლიტიკით და ეკონომიკური საკითხები და ინფლაციით, ინფლაციის მაღალი დონით, ყველა ესეთი მიმდინარე საკითხი ხდება ხოლმე ამ დებატებში. ისე როგორც საქართველოს თემა გახდა აი ამ დებატების თემა, ხო? ანუ აქ საუბარია ძალიან კონკრეტულ შიდა თუ საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ივანიშვილმა თუნდაც, ხო, ოპოზიციის ლიდერმა, თქვა ერთ-ერთი კოალიციის, თუ ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი, არაერთხელ ილაპარაკა რუსეთის თემაზე, ხო? და არაერთხელ შეცვალა ეს თავის რიტორიკა და კონკრეტა რუსეთთან მიმართებაში, ჩვენ არ მოგვისმენია კონკრეტიკა. ამასთან დაკავშირებით და კონკრეტული პოლიტიკური ნაბიჯები რა იქნება, ან კონკრეტული პოლიტიკური დღის წესრიგი რა იქნება რუსეთთან მიმართებაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ აი ესეთი დებატების დროს ჩვენ შეიძლება გქონდეს საშუალება იმისა, რომ მოვისმინოთ ესეთი აწყობილად, აკინძული პოლიტიკური პლატფორმა. მართლაც იქნება საშუალება, რაჩვენა რომ წამოწყო, შეხედოთ დაიწერა შენ ლოზუნგი, ესე ვთქვა, ესე ლოზუნგის შეხედი ავტორად და აბსოლუტურად გეთახმებენ ასაკულად დაწუნობა ყველა და ახლა ეს ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა უნდა გახდეს, მაგრამ აი რა შეიძლება ბძანა, რომ მართლა ჩვენ დებატებში მოვისმენთ არა ეს ზურგს უკან ლანძღვას და რაღაცას, მოვისმენთ რუსეთთან დამოკიდებულებაში ორი ლიდერის პოზიციას და იქვე შევადარებთ და იქვე დამთავრდება, აღარ იქნება საჭირო იმდენი ინტერპრეტაცია. სიღარიბე როგორ უნდა დაიძლიოს, უფასო განათლება, უფასო ჯანდაცვა, საიდან, ყველაფერი ამას ესე ვთქვა, მოვისმენთ და ვისაც ვენდობით, იმას ვენდობით, ეს ჩვენი გადაწყვეტილება ესე ვთქვა იქნება, ხო? სულ აი მე ერთ რამეს ვამბობდი თვით და რამე დავთქვა. ხომ არ ვეფიქრა ჩვენ ასაკურელია ფორმატზე დავეწყოთ ფიქრი და აი რა კითხებს დაუსვამდი მაგალითად? მე რომ მქონდეს საშუალება. მე რომ მქონდეს საშუალება. აი დღეს რო იყოს? გუდიაშვილიდან დაიწერა, ალეკო, არ უღალატო გუდიაშვილს, თუ შეიძლება. გუდიაშვილს არ ეღალატება. თქვა, უნდა იყოს თავი. ეს არის სიმბოლო ურბანული პოლიტიკისა. ეს უნდა იყოს ორივეს მიმართ, ორივე მე როგორც ვიცი, ორივეს ესება ერთი და იგივე კითხვა, რათა მქონდეს გასხოვების საშუალება. თავარი კითხვებია როგორ ჩანს. ხო, თუმცა აი მე მოდიო და სხვა სხვა კითხვები ჩამოწერე, იმიტომ რომ სხვა სხვა კითხვები. მოდი რეკლამაზე გავიდე და შემდეგ ამაზე ვისაუბრებ. რეკლამას ვახსენებთ იმ წამს გავა. კონსილიუმი ძელდება, ჩვენ საუბრობთ დებატების აუცილებლობაზე, ჩვენ მოვითხოვთ დებატებს, როგორც ალეკო ბრძანა და ჩვენ თანხმდებით იმაზე ერთ მნიშვნელოვნად და ეს ასაც იყო მოსალოდნელი, რომ დებატები აუცილებელია და ჩვენ საუბრობდით ფორმატზე როგორი უნდა იყოს, რეკლამაზე ვსაუბრობდით, რა კითხვები დაუსვამდი და კიდევ ამაში ჩვენ დასაკვირველია, ამ წუთში ჩვენ ამ კითხვებზე პასუხს არავინ არ გვაქვს, მაგრამ როგორც ჩანს ფიქრიც უნდა დავიწყოთ, რომ ამ კითხვების მომზადების ფორმატიც იყოს, რომ შემდეგ ეს მაქსიმალურად კონსენსუსით დაწორული კითხვა, დაწორული კითხვა იყოს, რომ რაღაცნაირად ყველა კითხვას ვერ დაუსვა, გაგვაინტერესებს ყველას ქონდეს ის განცდა, რომ ეს არის სამართლიანი კითხვები, ეს არის ძირიზირში ჩამწკომი კითხვები, გულის გულში თავარი კითხვა, რომელთანაც ჩვენ შეგვეძლება რომ გავაკეთოთ, ესე ვთქვა, არჩევანი, მოიხდეთ რა არის. ხო, და ერთ რამეს ვამბობ, დებატები კიდე რას გამოავლენ და სულ ამას ვამბობ ხოლმე, რომ პოლიტიკოსებს, ნუ მე ყოველ შემთხვევაში უყურებ, ასე ხოლმე, არ გიყვარს ივანიშვილი, ან რატო არ გიყვარს სააკაშვილი? მე ვარ ჩემი შვილები და ცოლი და მშობლები და და რატომ უნდა მიყვანოთ ეს ვინმე? საერთოდ არ მიყვარს ეს პოლიტიკოსები, ყველაზე უინტერესო ხალხი არიან პოლიტიკოსები საერთო ჯამში, მაგრამ უყურებ მუშტრის თვალით ამ ხალხს. მე უნდა ჩავაბარო ჩემი და ჩემი შვილების ბედი, ხო, გარკვეულწილად. ეხლა მე არ უნდა წამოწვე კაკლის ჭრილში, არც ვაპირებ, მაგრამ და ხო უნდა ნახო დებატები გამო ხელფასი გადაუხადო, აი ერთი დაიქირავო, ხო დაიქირავო, აი მაღაზია რო გქონდეს და საშინელ დღეში რომ აპატიოს საქართველოს მაღაზიასთან შედარებით, მაგრამ აი ძალიან გაკოტრების პირას რო უნდა იყოს და კასტინგი და შერჩევა რო გაქვს, ხა ნოქრების თქვა, თქვა მენეჯერების, ხო არ დაიწყებ ვაიმე ეს როგორ მიყვარს და ხო უნდა შეხედო რა უნარია, რა გამოცდილება ხო არ მოგატყუებს, თან ძიმე დღეში ეს მაღაზია ამოქაჩვა ჭირდება, ხო აი მუშტრის თვალით უყურებ ხოლმე და ეს დებატები გამოავლინდა
ვის როგორ შეიძლება თავის დაჭერა ელემენტარულად რა. თუ წამოხდა და გავარდა ივანიშვილი და გინება და ფურთხება დაიწყო და რაღაცა საშინელებები ჩაატარა, ასეთკას ვერანდობ ქვეყანას, ხო? ანუ სააკაშვილი უფრო მოსალოდნელი არ ასე მოიქცეს, მაგრამ ეგება და იმედი. თავდაჭერასაც გამოავლე და ამერიკაში მაგალითად სულ იმ ქალს ვამბობ, მაგრამ ის რა ქვია, დააკლდა კულები ერთ-ერთ იმას რა ქვია, ალგორს დააკლდა, იმიტომ რომ ირონიულად იცინოდაო, აჩვენოს სახერო, აუ დასინოდა, აუ რეებს იძახისო. ალგორიკას. ხო, ბუშ დასინოდაო. ამაში ძალიან ბევრი რამე ჩანს. ეს არ არის მარტო ინფორმაცია და რას პასუხობ. ეს არის როგორ იქცევი ამ დებატებში. ხო, და სხვა შეიძლება აი თქვენ რო პირველი დებატები ახსენეთ, იქ ნიქსონსა და კენედის შორის რო იყო, ნიქსონმა იქ პარალელურად იყო რადიოში და ტელევიზიაში. რადიოში მოიგო ნიქსონმა და ისა ტელევიზიაში მოიგო კენედი, იმიტომ რომ კენედის უფრო ეს ღირსეულად ეჭირა თურმე თავი და ხა ის რადიოში არ ჩანს ხო იქ მარტო ტემბრი ისმოდა და ა კენედი ძალიან ნორმალურად რეაგირებდა თურმე რაღაცა ესეთი დამცინავი მიმიკა არ ქონდა და ეს თავდაჭერილობასაც და ამან განსაზღვრა კიდეც კენედის გამოსადა აქვს ადამიანებს ამის უფლება რომ ყველაფერამდე შეაფასო როგორ ჩვენ მაქვს პრეტენზია აი მე მაქვს პრეტენზია და მომკალი თუ გინდა რომ მე ვარ ცივილიზებული ერის შვილი ცივილიზებული ქვეყნის შვილი. ვისაც როგორ უნდა რომ ეხა კი მონარქიაში ვცხოვრობ პრინციპში, მაგრამ მე მაქვს ამის პრეტენზია, რომ ჩვენ ვართ განათლებული ხალხი, ჩვენ ვართ ნორმალური ხალხი, ჩვენთვის არის მიუღებელი ის ბარბაროსოვე თეფშების დაპატიმრება და ეს ყადაღები ყადაღისტანად როგ აქციეს. ამაზე რომ პროტესტი აქვს ძალიან ბევრ ადამიანს, ეს ნორმალურ ამბად მიმაჩნია და ეს არის სწორედ იმის დასტური, რომ ჩვენ ვართ ცივილიზებული და ჩვენი საზოგადოება კიდევ ერთხელ ვამბობ, ბოდიში მომითხოვე პოლიტიკოსებთან, გაცილებით მაღლა დგას ვიდრე პოლიტიკოსები და პოლიტიკური ელიტა ჩვენ ამას გვთავაზობს. და ნანიკიდან ამიტომ ჩვენ უნდა მოიცა თავისჭიროს. ჩვენ მოვითხოვ დებატებს. შეიძლება მაინტერესებს ივანიშვილი და სააკაშვილი როგორ დაელაპარაკებენ, როგორ დაიჭერენ თავს, როგორ ერთმანეთს პასუხს გასცემენ და კივილდაციულად. მე ალეკო მე ხა ძალიან ზუსტად გამოხატა, ეს ბადლობელი ვარ ხმებ ბადოთ, აი ძალიან ეს დემოკრატიულ გასაგებად გამოხატა ერთი რამ და კიდე უფრო გავადემოკრატიულებ და მე მგონი ამას ვინ უფრო მაგარია? აგერ დაამტკიცეთ ხო და მე ჩვენ გადავწყვეტ ვინ უფრო მაგარი ხარ. ამდენი სახვეწარიც არ შეიძლება იყოს ეს დებატების თემა, ხომ ესეა? რა თქმა უნდა. იგივე მაგალითად უმუშევრობის თემა კონკრეტულ კითხვებზე რო იყო, ხო საუბარი, რომელიც ყველა გამოკითხვის მიხედვით ყველაზე მეტად ადარდებთ ადამიანებს, ხო? იმ ძალიან მაღალია ჩვენთან უმუშევრობის დონე. სახელმწიფო ერთადერთი კონკრეტული რაც შემოგთავაზა დაარსა სამინისტრო, რომელიც სახელით ჩახუ დაგრძელია და შეიძლება ზუსტად ვერ ვთქვა, ამიტომ არ ვიტყვი, სამინისტრო, რომელიც აღწერს ხო ვერაფერს ვერ მოაღწევს დახლოებით. სამინისტრო, რომელიც აღწერს და აღნუსხავს უმუშევრებს და შექმნის საერთო ბაზას. თავისთავად უმუშევართა აღნუსხვა თუ აღწერა არ ნიშნავს იმას, რომ შეიძლება ხალხს დაასაქმე. ხო ეს ნიშნავს, რომ ქნი რაღაცა ერთიან ბაზას, რაც არის ზღვაში წვეთი და რაც არის პირველი ნაბიჯი იმისათვის, რომ შენ საერთოდ დაიწყო რამ ხელა პრობლემას უყურებ. ხო, ანუ რა მასშტაბის პრობლემას უყურებ. თავისთავად ეს ხო არ არის პასუხი კითხვაზე, როგორ გადაჭრი შენ დასაქმების პრობლემას ან ეკონომიკის რომელ დარგს, ხო დაახლოებით. და ესეთი უამრავი კითხვა, იგივე რა ვიცი, აი უთვალავი, ხო, დაწებული. რა შეიძლება ახლეს დებატებს? ეხლა მარე მე საკითხიც რომ დავამთავროთ. უარყოფითი. ნამდვილ დებატებს, რეალურ დებატებს, არ მე ვერ ვხედავ რეალური დებატების უარყოფით ხარეს. ხო, აი ეს როგორც იყოს არჩევნების საქართველოს გეღარდება. ეს დებატებს არაფერი უარყოფით არ არის. მოიგებს საქართველო ქართული საზოგადოება, გაიზდება თან ეს მასტერი და ამბავი ხო არის ჩართული და იმ რეგიონებში რომლებიც წყვიაჭი ცხოვრობენ და რა ზეციურ საქართველოში ისინიც ნახავენ რეალურ სახეებს პოლიტიკოსების და არა დადგმულს და იმას რაკეთ დაყენებს რეალურ სახეებს მოკამათე ერთმანეთთან პირველ პირებს, იმიტომ რომ კი საინტერესოა იგი რა ჩეულებრივი დეპუტატები რიგითები ესის, მაგრამ პირველი პირები ვისაც აქვს პრეტენზია რომ ქვეყანას ან განავითარებენ ან გადაარჩენენ ან ამასიზან იმასიზან მათ რეალურ სახეს ვიხედავთ, ეს არის ძალიან უცილად ეგზიტ პოლის მობიძაშვილო თემაც იქნებოდა, იმიტომ რომ ბევრი რამე გაცხადდებოდა და ბევრი მღელვარებაც აცილებული იქნებოდა. ეგზიტ პოლი უკვე სინჯავს სხვა დარჩენებს. მე უფრო განწყობები ძირითადად შემუშავდებოდა ქვეყანაში, რაღაცა დავიდახავდით და აღარ იქნებოდა ის შიში, რომელიც თქვა სიმართლე არსებობს, რომ ეს შეიძლება არ დავთავდეს კარგად და ხელისუფლებას გადაწყვეტილი ლაპარაკობს ამ ბრძოლაზე. იქნება ესე აცილებოდა ეს ბრძოლა და ალბათ აცილდება. ამ დებატები ბევრი რამს გააცხადებს. აი ვიტყვით უკვე რომ ეხა ძართულ, აი ვიტყვით რომ ნუ შენ ეს მოგწოდა, მე ეს მომწოდა, მაგრამ ნუ ხო გამოჩნდა ეხლა. იცით რა, ასევე უბრუნდები უკაცრავად ამ თემას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ქცევა.
როგორ შეუძლია, როგორ იქცევა ადამიანი, ხო? აღარ გავიხსენებ მართლა უკვე ძალიან ისეთ თემებს, ხო, რომელსაც როგორ იქცევა ქვეყნის მთავარსარდალი ომის დროს, ზოგადად, ხო? ან რამდენად შეუძლია მას საკუთარი ემოციების მართვა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ხო? რამდენად შეუძლია ადამიანს, რომელსაც აბარია ქვეყნის ბედი, საკუთარი თავის და ემოციების მართვა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. მე რო ვუყურებ ხოლმე ხანდახან ჩემს სატელევიზიო გამოსვლებს, როდესაც რაღაც მივდივარ ხოლმე, ხო? გული მიწუხს, ხო, რომ უამრავ რაღაცას ხედავ, ხო, და საშინლად კრიტიკულად ვარ ხოლმე განწყობილი საკუთარი თავის მიმართ. მითუმეტეს, როდესაც ჩინოვნიკი, პრეზიდენტი, მაღალი თანამდებობის პირი, ხო, როდესაც ვერ ახერხებს საკუთარი თავის ემოციების აზრის ჩამოყალიბებას და მართვას, ძალიან სავალალო სურათს ვიღებთ. ისევე როგორც ძალიან უსუსურია ხოლმე ვანო მერაბიშვილი ესეთი პირდაპირი ინტერვიუების დროს, როგორც ჩანს, ხო, თითქოს ჩანს, რომ ადამიანი, რომელიც ეს ვქო, თითქმის მითოლოგიური პერსონაჟია, ხო, ჩვენს პოლიტიკურ რეალობაში, ვერ ახერხებს აზრის ჩამოყალიბებას. არ ვიცი, ეს შეიძლება მას აქვს აზროვნების კულტურა, მაგრამ აშკარად არ აქვს ჩანს ხოლმე, რომ არ აქვს მეტყოლების კულტურა. ესეც ხო რაღაცას ნიშნავს, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია ჩემთვის. შეიძლება ეს მიუთითებს იმაზე, რომ მას შეიძლება აზროვნების კულტურაც არ ქონდეს, ღმერთო ჩემო. ძალიან ისე ვუტრირებ შესაძლოა, მაგრამ რისი თქმა მინდა, რომ ამ თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ნებისმიერ ესეთი ღია საჯარო დებატები. თქვა საერთოდ შენ პასუხად და ვიღაცა და დაწყებული რაღაც ამ ტიპის პასუხი შენ მოისმენთ, რომ იცი რა, აი ნიქსონი უკეთესად ხოლაპარაკობდა ადამიანებმა, რომ შეაფასოს გარდაგულად, სტარი გადაწყვეტილებაო მიიღეს და შეიძლება გითხრათ, რომ ჩვენ ამ ხელა საქმეები გვაქვს გასაკეთებული. გასაკეთებელი და ამ დროს თქვენ გინდათ, რომ ვიზუალური გასაკეთებელი რაღაცა და ამ დროს თქვენ ვიზუალურად გიათ შეაფასოთ, მაგრამ მე მაინც ასე ვფიქრობ, რომ ის რომ ამოდენა ქვეყანა, ეს არ არის ვიზუალური შეფასება, ატომური ზე სახელმწიფო, ფაქტობრივად დებატებით წყვეტს, აი უბრალოდ დებატებით წყვეტს არჩევნების ბედს. ესე გდამობს, რომ დებატებში ვინც უფრო მოგეწონებათ ამერიკელო ხალხო. არა, მოდით ფლად ესე ნუ გავაზუიადებთ. დებატები არ ყვეთ, მაგრამ მნიშვნელოვანი კომპონენტია. კომპონენტი ხდება წინასაარჩევნო პერიოდის. თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი უყურებს ამას და ყველაფერი თითქოს აესებ. ხონჩაზე დევს ხოლმე, ხო? დევ ორივე კანდიდატი ღია ესე გადაცემის ვფილოქტი და რაღაცაზე ასეც მიმიწვა ხელი წავიკითხე, ფაქტურად ვერ ვნახე რომ დებატებში დამარცხებული ტიპს კანდიდატს გაემარჯვებინა. ყოველ შემთხვევაში სამი რამდენიმე ტური იმართება მთლიანობაში უნდა დებატებში. ნუ ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ნაწილია ჩვენ ხალხთან. თუმცა მაღალი პოლიტიკური კულტურის ქვეყნებში როგორც წესი არის ხოლმე ძალიან თანაბარი ბრძოლა. ხა მაკენსა და იგივე ობამას შორის დებატები ძალიან საინტერესო იყო. ვერ იყოდი ცალსახადრო, აი ობამა ჯობს მაკენს, იყო პასუხები რომელშიც ძალიან ძლიერი, ძალიან კარგი პასუხები ჰქონდა იგივე მაკენს ან იგივე ობამას, ხო, იყო სუსტი და ძლიერი კითხვა პასუხი. ამ ეს თავისთავად საბოლოო ჯამში მე ფასდება, ამიტომ ესეც საინტერესო არის. ეს საკითხი სადაც ჩვენ ერთმნიშვნელოვნად შეიძლება რომ და მიბაძოთ ამერიკას. აი ეს ამერიკას კი ცივილიზებულ სამყაროს უნდა მიუბაძოთ და არა თურქმენეთს ას დებატები რო ახსენო დაგიჭერენ ალბათ, დებატები თვითონ კანონი ალბათ რომ მიჭერენ კულტურას ასე. ხო, სარკოზი სხვა შორის საფრანგეთში იყო ძალიან საინტერესო, ორი ტური იყო იქ, იქ ორი ტური არის დებატების და მესამე სიტყვა სარკოზი, იმიტომ სარკოზი ძლიერი მოლაპარაკე და მოდებატეა და ოლანდმა უთხრა ხო ვიყავიო კაცო ორ ტურში ხე თავი დამანებიო და აღარ გაიმარჯვე. ხო, მაგრამ საერთო ჯამში ოლანდმა მოუგო. ეს ჩვენ თუ ცივილიზებული, მე მიმაჩნია რომ ვარ ცივილიზებული, განათლებული, ნორმალური ქვეყნის და იმის ერიშვილი და ჩვენ ეს ალბათ დავამატებთ უკაცრავად რომ გაწყვეტინებ, მაგრამ ამ დროს თუ ვერ ახერხებ დებატებში გასაგები რომ წნეხია რაღაცა იმის ქვეშ ახარ, ხო, რაღაცნაირად ნერვიულობ, მაგრამ თუ დებატებს ვერ უმკლავდები, როგორ გაუმკლავდები ქვეყანას, მე არ ვიცი, ან უამრავ ესეთ კრიტიკულ კრიზისულ სიტუაციას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კარგი ინდიკატორი შეიძლება იყოს რამდენად გამოწრთობილი ხარ საერთოდ ამ პოსტისათვის. ჩვენ თახვდებით დებატების აუცილებლობაზე, თუ არ ჩატარდა მოკლედ თქვა თუ სიბრალი იქნება და ძალიან ის ვინს გაიქცევა, ჩვენ ეს უნდა შევთავაზოთ, ეხა ეთერები გვაქვს, მედია გვაქვს, ხო, შორინაც მედიას წარმოადგენს, თქვენც მეც მედიას წარმოადგენს და ყველამ უნდა ვიძახოთ, მართლა არ გვინდა მსემატყეპებზე ლაპარაკი, მარტო წინასაარჩევნო და მე აღარ გვინდა მორჩა ეს იმან ამას დაარტყა, ალისტრახოს პანჩური მოხდა, აღარ გვინდა, გვინდა დებატები, გვინდა პროგრამები, გვინდა თემატური ჩაყოლა და უნდა მოვითხოვდო, ვინც გაიქცევა, ქათამი ვაჩუქოთ გოგებნებს ჯორჯის აჩუქეს უბრალოდ. უახლოს მომავალში იმედია შედგება, როგორც იქნება ეს შეხვედრა მედია კოალიციის წარმომადგენლებსა და უწყებათა შორის კომისიას შორის, კონკრეტულად ბოკერიასთან და შეიძლება ეს ხა სპონტანურად გამიჩნდა ეს იდეა, რომ ამ ერთ-ერთი განხილვის თემაც იყოს, თუმცა ხა ბოკერია რაშუაშია ღმერთმა უწყის, თუმცა ხა შეიძლება მომზადება ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ჩვენი პარტიერებს ეს შეხვედრაში თემა. ეს იქნებოდა ძალიან ნიშ
ხელსონი მომზადება რაღაცნაირად ნიადაგის იმისთვის, რომ დებატები ხდება და დებატები შემდეგ. ხო, აი ხა მე ვიღაცა უყურებს ალბათ და ეხა ეს რა პოლიტიკურ კულტურაზე მელაპარაკება უნასარიძესთან დებატებში საშენ. მე რო პოლიტიკოსი ვიყოფილიყავ, მე რო ნახე, მე თვითონ შევწუხდი ძალიან ვიძველ ბიჭო, ქუჩის ბიჭო ვითქცეოდი, რაც არ მახასიათებს მაგრამ რაღაცა იქ გადამიტრიალ და ისინი ჭანჭიკები და პოლიტიკოსები რო ყოფილიყავით მე და ბატონი ნასარიძე, შეიძლება ნასარიძე პოლიტიკოსი გახდეს. შენ დამარცხდები. წავაგებდი და სამართლიანად სრულიად, იმიტომ რომ ასეთ გადარეულს ხო ხალხი იფიქრებდა, არ უნდა საუჭირო ხარ თავის ნერვების მოთოკვა თუ არ შეუძლია. ამის მერე მე ძალიან ვინანე, ვიბოდი შეკიდეს და ეს ჩემთვის იყო გაკვეთილი და აი მაშინ რო ყოფილიყო და მე და ნასარიძეს კონკრეტული პრეტენზია ქვეყნის ბედზე არ უნდა დაეჭირა ჩემთვის ხარ და ეს კიდევ მე მგონი მივედი ჩვენ რაღაც გარკვეულ დასკვნამდე, რომ ჩვენ აუცილებლად ჭირდება დებატები, დასასრულს. ჩვენ მოვითხო დებატებს. ჩვენ არ გვინდა ქვის როლა, დებატები გადაარჩეს საქართველოს. დებატები გვინდა. ჩვენ ვარ ცივილიზებული ერი, მე ვარ ამაში ღრმა დაწყებული. ჩვენ პოლიტიკოსებსაც მოვთხოვთ, პოლიტიკოსებისგან მოვითხოვოთ და მოვთხოვოთ, რომ დებატები გამართონ. უფრო ცივილიზებული ურთიერთობა და ბეშუმს ერთმანეთს წიხლებს რო უქნევდნენ, ეს არის სირცხვილი, ეს უნდა დამთავრდეს და დებატებში დასწრდნენ და ეპაიქრონ იდეებით და აზრებით და ასე შემდეგ და წიხლებს და ქვებს თავი დაანებოთ. დიდი მადლობელი ვარ, დღევანდელი კონსილიუმი ამით თავდება, ხუთშაბათს ხვდებით ხვალ საღამოს 8 საათზე.